უფასო სათვალეები და კატარაქტის ოპერაციები ინტერნეტში ფარულად გადაღებული ვიდეო-მასალა ვრცელდება, სადაც სამტრედიის მაჟორიტარი დეპუტატობის სავარაუდო კანდიდატის-ვასილ ფხაკაძის წარმომადგენელი ადგილობრივებს ხვდება, დაპირებებს აძლევს და რეგისტრაციისთვის პირადობის მოწმობებს სთხოვს. შეხვედრა სამტრედიაში ახლადგახსნილ საავადმყოფოსთან მიმდინარეობს. მე შეგახსენეთ, რომ ვასილ ფხაკაძე სამტრედიაში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის სავარაუდო კანდიდატია. Ჩვენთან ექიმებთან დიაგნოზს დაგისვამენ, ბატონი ლევანი დააფინანსებს ამ ოპერაციას და ამავე საავადმყოფოში გაგიმართებს.